Sugdichi Samigrilo Zemo Swanitis Regionebis Championati Chadrakshi Daitsqo. Mashi 90-amde Ruidan 18 tsamde mochadrakeebi ghebulobin monatsileobas. Akedan Poteli 24 mochadrakea. Isini Sakartvelos Championatis umaghlesi ligis sagzuris mosapoveblad iasparezeben. Mtrianobashi tardeba ramodenime turniri, svadasva asakis chabukebsa da gogonebshi. Es turniri gakhlavt Sakartvelos Championatis shesarchevi turniri, ak gamarjvebuli monatsile მოჭადრაკე მოიპოვებენ საქართველოს ჩემპიონატის უმაღლეს ლიგის საგზურებს, სადაც გათამაშდება მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატების საგზურები. Ამ ტურნირში საკმაოდ წარმატებული ეს ტურნირი, მასში მონაწილეობს ჩვენი რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების 90-ამდე მოჭადრაკე. Მათ შორის არიან საკმაოდ ტიტულოვანი მოჭადრაკეები, საქართველოს ჩემპიონები, პრიზიორები. Და ფიქრობ ტურნირი საინტერესო გამოვა. Ასევე მინდა აღნიშნოს, რომ ზულახლახან დასრულებულ საქართველოს ჩემპიონატზე ქალაქში ჩვენი რეგიონის გუნდმა თბილისის გუნდის შემდეგ მეორე ადგილი დაიკავა და ესეც იმის მაჩვენებელია, რომ ჩვენს რეგიონში ჭადრაკე აღმავლობის გზაზეა, მოჭადრაკეები საკმაოდ ძლიერ მოჭადრაკეები ყავს, რამოდენიმე მათგანი ორიო დეთვეში, მათ შორის ზუდიდელი ნიკა შამათავა მიემგზავრება მსოფლიო ჩემპიონატზე და მინდა მათ ყველას უსურვო წარმატებები. ტურნირი 7 ტურად ტარდება, რომელიც 19 თებერვალს დასრულდება.